წელიწადში. 5000. ანუშკი, რომელს სახელი გაქვს? ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. მიყვარხარ, ნუ კვა მიგიჟდებ, მიყვარხარ ლელო, ჩემი ტკბილი სილამაზე ხარ ლელო, ვაიმე, უღრმესი მადლობა ყველას ხალხო. აი ესეთი თბილი კომენტარი. არ არიან ზურა დედიანა აქ. ულამაზესი ხარ, მადლობა. კარგად გრძნობ თავს დღეს. რატო არ ვიცი. ასე არა. მიყვარხარ, მეც მიყვარხართ ძალიან ორი მოზასვანი. ძალიან ლამაზი ხარ, მადლობა. პოზიტიური გოგო. მადლობა. ძალიან მიყვარხარ ანა. უღრმესი მადლობა ხალხო, მეც ძალიან მიყვარხართ. აი, გუგა მადლობა. ბონდოს გარეშე, ბონდო მაწყენინა ძალიან. ბონდოს გარეშე, ბონდო მაწყენინა ძალიან. ძალიან საყვარელი ხარ, მადლობა. ფანი ვარ ლელო, შენი ფანი ვარ გუგა, მადლობა. დღეს იქნება გადაცემა. მადლობა. გულით გულს შემოტკივრობ, ძალიან დიდი მადლობა ხალხო, ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი გულშემატკივრობა. ჩემი ანგელოზი მიყვარხარო. თამაფალო ეგ ხო დაგაფალო პროექტის შენიგებო. რა გაწყენინა რა, მაწყენინა და ლაივზე რა მივედი, რო წავიდა დასახუტებლად, დასამშვიდებლად, დასამშვიდობებლად. მითხრა რომ გილოცავო. სადაც ხარო, ბედნიერ რომ იყავიო იქო. ანუ მომილოცა თავის წასვლა. და ცოტა ეხლა მე ვერ გაწვდით ისე, როგორც მან მითხრა და ვფიქრობ, რომ მე არ ვიმსახურებდი ამას ნამდვილად ბონდოსგან. მიყვარხარ, მეც მიყვარხარ. მიყვარხართ ხალხნო. მთელი გულით გუგა მადლობა გულშემატკივრობო. ვხედავ და კომენტარებში ვხედავ რაღაცებს რო წერენ ჩემზე, თქვენ როგორ ხართ და როგორ რეაგირებთ ამ კომენტარებზე და რა კომენტარებს უწერთ და ყველაფერს ხედავ ხალხნო, ყველას გამჩნევთ აბსოლუტურად. უღრმესი მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის და გვერდში დგომისთვის და ჩემი დაცვისთვის და გაგებისთვის. ანასტასია. ვინ არის გუგა როგორ რაღაცებს რო მიწერს? შენი ფანი ვარო და ის. არ ვიცი. ა შენ ვაიმე გუგა შენ ხარ? ამ ფოტოს დააკვირდი გოგო, არამეს დააკვირდი. პოპონი მადლობა. გამარჯობა, გამარჯობა. ზურა. მარიამ ბოდიში მოიხადა მეგობრებო და ბოდიში მივიღებ. მთავარია კიდე არ მოხდეს იგივე სიტუაცია, თორე მე პრობლემა არ მაქვს არანაირი. მადლობა. მე და შენ და დღეს გადაცემა იქნება, სავარაუდოდ, მე მგონი იქნება კი. ნახე, რაღაცა მოგწერი. დიას, ვერ წავიკითხე რა დამიწერა. მადლობა. არაფერი მივიღე, შეიძლება მერვეჯერ მოგიხადოთ ბოდიში. ვნახოთ, არ ვიცი ხალხო, იმედია აღარ იქნება ეს ასეთი სიტყვების მოხმარება ამ პროექტში. შენია ეს პროექტიო, ვაიმე. თქვენ თუ იქნებით ჩემი გულშემატკივარი და გვერდში დამიდგებით, რა თქმა უნდა. სხვანაირად არაფერი არ გამოვა. იმედია. აუ, არ დაიღალეთ და ვეღარ წავიკითხე, მერე რა ვერ მოვასწარე. პროექტს იგებ ლელო, ბონდო მაგარი გოგო ხარ, ვერ გავიგე. მადლობა. აუ, რა დაიღალეთ, ამდენი ხანი გადაღება რო ქონდათ. ძალიან დავიღალეთ. ხალხო, დაგემშვიდობებით. ტელეფონებიო, იძახიან, ერთ ვიდეოს გადავიღებ და დაგიდებთ.